მე მინდა მიმართო ფოთელ ამომრჩევლებს საარჩევნო მზადება უკვე როგორც ვიცი ფინიშამდე გამისული თავდება თვითონ საარჩევნო გარემო მიმდინარეობდა შვიდად ყოველგვარი ექსცესების გარეშე და მინდა მომწოდო ყველა ჩვენს ამომრჩევლებს ვაში რვა ოქტომბერს ყველანი მომზადებულად მივიდეს საარჩევნო უბანთან და მისცეს ხმა თავის ესე იგი ღირსეულ კანდიდატს და ღირსეულ პარტიას თავისთავად. მაგრამ მე მაინც მინდა თქვა, რომ ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ საარჩევნო გარემო ყოფილიყო მშვიდად და ყოველგვარი რაიმე ექსცესების გარეშე ჩატარებულიყო. იყო პატარა თავისთავად ეს ყველა საარჩევნო გარემოს მოყვება ხოლმე. პატარა რაღაც დაძაბულობები, მაგრამ როგორც ვხედავთ ჩვენს ქვეყანაში ეს საერთაშორისო გარემო მიმდინარეობს შვიდად და ნორმალურად. და ამიტომ ყველას მოუწოდებ ყოველგვარი ნერვიულობის გარეშე 8 ოქტომბერს ყველა მივიდეს საერთაშორისო უბანთან და თავისი მოქალაქეობრივი მოვალეობა ყველამ შეასრულოს ყოველგვარი რაიმე დაძაბულობის გარეშე. და ჩვენ განვიხილავთ ოთარ ხარჩილავას და ბექავს თავისთავად ბექავ გასაგებია. ყველანაირად ვარ მზად, ყოველდღიური დღე ჩატარდება მშვიდობიანად, ყველა ჩვენი ამომრჩეველი მივიდეს და ხმა მისცეს თავის კანდიდატს.